საბამენ ახალ გაზდაბი, რომლებისთვისაც აი ეს პროცესი, მომავალი პროფესიის არჩევის პროცესი გარკვეულ სირთულეთთან არის დაკავშირებული და ხშირად არის საკამათო და ხანგრძლივი პროცესი. ამ პროცესში ხშირად არიან ჩართულები ოჯახის წევრები, პედაგოგები, სანატოლოგები და რთულია მიხვდე, როგორ შეიძლება სწორი არჩევანი გააკეთო. როგორ იღებენ გადაწყვეტილებას და რა ფაქტორებს ითვალისწინებენ ახალგაზრდები პროფესიის არჩევის დროს? ამის შესახებ გვესაუბრება მარი თავბერიძე, მოხალის რეპორტიორი, პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე. პროექტს გაეცემა ჰეშტეგი თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად ახორციელებს. მარი, მოგესალმებით. გამარჯობა, მარი. საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა გაქვს ჩვენთვის მომზადებული, ამიტომ უნდა გითხოთ აუცილებლად, რატომ გადაწყვიტე ამ თემით დაინტერესებულიყავი და უკავშირდება თუ არა, თქვათ, ეს საკითხი შენს პირად და საკუთარ გამოცდილებას. პირველ რიგში დავინტერესდი, იმიტომ რომ მე თვითონაც გამოცდილი აქვს ეს საკითხი. ვიცი ამ პერიოდში რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანებს გვერდში დგომა და ყველაზე რთული ამ პროცესში არის, როცა არ გაქვს არჩეული, არნერ მიმართულება არ გაქვს, რადგან რთულია გეუბნები, არ როგორ ვერ გადაწყვეტე 12 წელი სკოლაში, მაგრამ ეს როლი სიცრუე, იმიტომ რომ სკოლაში ფაქტობრივად ჩვენ მასალას არ გვაძლევენ, რაც ჩვენს უნარჩვევებს ანვითარებს შემდგომისთვის. და ამიტომაც რთულია ერთ წელში გადაწყვეტო პროფესია, რომელიც ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს პროფესიები, რომლებიც არ ვიცით. არის ეს პროფესიები, რომლის განვითარებაც შემდგომ ეტაპებზე შეიძლება, მაგრამ არ ვითარდება, იმიტომ რომ ბავშვები ვერ ირჩევენ ამ პროფესიას. ჩვენთან ახლოს მოვიდა, რადგან მეც მქონდა პრობლემა, ვინაიდან არ მქონდა გადაწყვეტი, რაზე უნდა ჩამებარებინა. და დღემდე არ ვიცი, რამდენ სწორ არჩევანს ვაკეთებ, რა პროფესიასაც ავირჩევ. იმიტომ რომ მარი, საინტერესოა, როგორი იყო შენი დამოკიდებულება ეს სიუჟეტის მომზადებამდე და რა შეიცვალა აი მომზადების პროცესში? კი, სიუჟეტს როცა ამ სიუჟეტს მოვკიდე ხელი, მეტად რთული საკითხი იყო, ჩემთან ახლოს იყო, ვინაიდან მე მინდოდა ბავშვებისთვის მიმეცა სწორი მიმართულება. მაგრამ არც ისეთ მარტივი არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ბევრი ისეთი რაღაც გავიგე, რაც ჩემთვის ძალიან გასაკვირი აღმოჩნდა. მაგალითად, არ ვიცოდი ორგანიზაცია, რომელიც ეხმარებოდა ბავშვებს პროფესიის არჩევაში, რამაც ძალიან დიდი შანსი მომცა ჩემ წინსვლისთვის და განვითარებისთვის. და შეიცვალა ის, რომ რაც მეგონა, რომ სირთულის წარმოდგენა სინამდვილეში მარტივი იყო. ესე კი რაღაც აღმოჩენები გააკეთე მოკეთ პირადად შენთვისაც და როგორც ვიცით, ბევრი ადამიანის აზრი იკითხე ამ პროცესში, ყავს აბიტურიენტებიც, ის ადამიანებიც, რომლებმაც უკვე აირჩიეს პროფესია, რამდენად გულახდელები იყვნენ ისინი აი ამ საუბრის დროს და რამდენად აღიარებდნენ თქვა სხვადასხვა ფაქტორს, რომლებმაც მოახდინეს მანძე გავლენა. სხვადასხვა ძალიან გულახდელები იყვნენ, რამაც გამაკვირვა და სასიამოვნო ყოფილი დავრჩი, ვინაიდან ხშირია, როდესაც რესპონდენტი ბოლომდე ვერ იხსნება შენთან. სხვათა შორის გულახდი ბევრმა თქვა, რომ გენდერული ნიშნით არ ხდებოდა პროფესიის არჩევა, რამაც ძალიან გამახარა, მეგონა დღემდე, რომ გენდერული ნიშნით მაინც ხდებოდა პროფესიის არჩევა. გენდერული ნიშნით არის ფაქტები, როდესაც ხდება პროფესიის არჩევა, მაინც რჩება პროფესიები, რომლებიც საზოგადოების წარმოდგენით მხოლოდ გოგონებისთვის არის განკუთვნილი, ან მხოლოდ ბიჭებისთვის. რჩება, ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, რომ ეს გამოსწორდეს, ვინაიდან არ არის, მაგალითად, სტერეოტიპი არსებობს, ბიჭი არქიტექტორი, გოგო მასწავლებელი. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, რომ ეს ასე არ იყოს, რაც შეიძლება მეტი მაგალითი გვჭირდება. არამხოლოდ მაღალმთიან სოფლებში ესეც აღსანიშნავია. მარი, საინტერესოა, ხშირად ახალგაზრდებს ეშინიათ რადიკალური ნაბიჯების გადადგმა და აი პროფესიის შეცვლა, როდესაც აღმოაჩენენ, რომ ის, რაც აირჩიეს ოჯახის თუ გარემოს გამო არ აღმოჩნდა ის, რაც მათ უნდათ რეალურად. შენ როგორ ფიქრობ, რამდენად ღირს გარისკვა და რამდენად ღირს პროფესიის შეცვლა, როცა აღმოჩენენ, რომ შენი საქმე არ ყოფილა ის, რაც აირჩიეს? სხვათაშორის მეტად საკამათო საკითხია, ვინაიდან ბევრშა უცვლია პროფესია და მე ვემხრობ, იმიტომ რომ თუ შენ აღმოაჩინეს სწავლის პროცესში, რომ შენი პროფესია არ არის, მთელი ცხოვრება ვერ იმუშავებ ამ პროფესიით, ძალიან რთულია გააკეთო, რადგან არ გონია ყოფილა შემთხვევა, რომ დარწმუნებული იყო 100% მისი პროფესია იყო, მაგრამ შეეცო. ადამიანი არის, ადამიანს რომელიც ვითარდება, შეუძლებელია ერთ პროფესიაში დარჩეს. ყოველთვის უნდა განვითარდეს და თუ მე პროცესში აღმოაჩინო, რომ ჩემი არ არის, რა თქმა უნდა შევიცვალო, მაგრამ მაშინ 100% მაშინ შედარებით დარწმუნებული უნდა ვიყო, რომ ის პროფესია, რომელიც კეთებად ნამდვილად მსურს და დიდი სიამოვნებით გავაკეთებ. მაგალითად, თქვენ მოგეთეთ შანსი პროფესია შეიცვლიდით? არა, ამ ეტაპზე ნამდვილად არ შევიცვლიდი, თუმცა არსებობს კიდევ სხვადასხვა
ინტერესები ჩემს ხოვრებაში, რომელთა განვითარებაზე საუბრობს ვიზრუნებ. მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად რაღაც ახალი გავიგო. არ გამოვრიცხავრო, შევიცვალო და სხვა სფეროში დავსაქმდე, თუმცა რა თქმა უნდა ეს სფერო ახლოს იქნება აუცილებლად აი არსებულ სფეროსთან. მარი და ბოლოს უნდა კითხოთ ეს შეჯამების სახით, ბევრი ადამიანის აზრი მოისმინე, შენ საკუთარი პოზიციაც გაგაჩნია, მოკლედ ამ ყველაფრის შეჯამებით, ასე რომ ვთქვათ, მოდი გითხარი, მაინც ყველაზე მეტად რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, მაშინ როდესაც ვირჩევთ პროფესიას. ყველაზე მეტად უნდა ან სხვების აზრი გავითვალისწინოთ, მაგრამ ჩვენ საკუთარ ანს ვენდოთ. უნდა ვნახოთ ისეთ სფეროები, რაც ჩემთვის ინტერესსფერო და დაუშვათ იყოს, რომ ანუ დღეს ჩემს პირად მაგალითზე გეტყვით, რომ ხელოვნებათ მცოდნეობაზე როცა გადავწყვიტე ჩაბარება, იყო რომ განვითარება გაქვს ამ სფეროში და ანუ მოდით ნახოთ ალტერნატიულ წყაროს, სად შეიძლება მე ამ პროფესიით წავიდე. შეიძლება საქართველოში დავსაქმდეთ თუ უცხოეთში, იმიტომ რომ არსენალი არის. თავრეს შენ გინდოდეს და შენ გააკეთო აბიტურიენტებს ურჩევა. მოუსმინო სხვებს, მაგრამ დაუჯეროთ თავიანთ გულს, ვინაიდან თვითონ უნდა იმუშაონ ამ პროფესიით, თვითონ უნდა აკეთონ მათ საქმეს. პროფესიონალებს წელს ჭირდება ყველა სფეროში. კი, ნამდვილად და აბიტურიენტებისთვის და არამარტო მათთვის ინფორმაციის მიწოდება სხვადასხვა პროფესიის შესახებ ნამდვილად არის ძალიან საჭირო და საინტერესო პროცესი. მადლობა შენ, რომ მიყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მადლობა მომზადებული სიუჟეტისთვის. მარი თაუბერიძე გვესაუბრებოდა და პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე. მარის შემშვიდობებით, მაგრამ ჩვენ ერთად ნახავთ მის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. პროფესიის არჩევა ერთ-ერთია იმ საკითხებს შორის, რომლის სისწორე არამხოლოდ საუნივერსიტეტო, არამედ ჩვენს მთელ ცხოვრებაზე ახდენს გავლენას. ჩვენი პროფესიის არჩევანზე ზეგავლენას ახდენს ჩვენი ღირებულებები, ინტერესები, მიდრეკილებები, მისწრაფებები და ოჯახი. ჩვენი რესპონდენტების უმეტესობას უკვე აქვს გადაწყვეტილი და ნაპოვნი ის პროფესიული საქმიანობა, რომლითაც აქტიურად დაკავდება უახლოეს მომავალში. ჩემი მომავალი პროფესია ჟურნალისტიკა. ვინაიდან ვფიქრობ, ანუ ამ პროფესიაში ვხედავ ჩემ თავს და ვფიქრობ ძალიან კარგად შევძლებ ჩემი უნარჩვევების გამომუშავებას. ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი სრულად, მაგრამ ვფიქრობ იურიდიულს. მე მინდა სამედიცინოზე ჩაბარება, რადგან ვფიქრობ, რომ ჩემი თავი უფრო შემიძლია ამ პროფესიაში წარმომადგენა უკეთ, რახან ეს საგნებიც უკეთ, ესეთ მეხერხება ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკა. მინდა გავხდე მეზღვაური, იმიტომ რომ ფინანსური თვალსაზრისითაც ვარ მინდა ქვეყანა დავაკნინო, მაგრამ ძირითადად საქართველოს რთულია შესაბამისი ფინანსების კონტექსტში სამსახურის შეונה და თან ბავშვებიდან სურდა. ჟურნალისტიკა, რადგან უფრო სხვადასხვა თემები ძალიან მაინტერესებს, ვარ ცნობის მოყვარე და თვითონ ეს პროფესია და სფეროც ძალიან მომწონს. საინტერესოა, რას უკავშირდება ყველაზე ხშირად ის სირთულეები, რომლებიც პროფესიის სწორად არჩევაზე ახდენს გავლენას. არ ვიცოდი ზუსტად რა განხრამინდო და საერთოდ ტექნიკური ამერჩია თუ ჰუმანიტარული და ვერ პოვობდი საკუთარ თავს. ვარ ვიყავი საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ გავყვებოდი თუ არა ამ პროფესიას ბოლომდე, მივაღწევდი თუ არა ჩემს მიზნებს და ვიქნებოდი თუ არა, ну, სამაგალითო ჟურნალისტი. გამიჭირდა საკუთარი თავის პოვნა. ბევრი ვიფიქრე თუ რომელ პროფესიას შევძლებდი, რომელი კუთხით შემეძლო უფრო უკეთ წასვლა. ხშირ შემთხვევაში როცა ვამბობდი რომ მინდოდა ჟურნალისტიკაზე ჩაბარება, ძალიან ბევრი ადამიანი მეუბნებოდა რომ რთული პროფესიაა, ვერ შეძლებ, ან დღისნებისმიერ მომენტ შეიძლება გარეთ მოგიწევს გამოსვლა. Ну, ძირითადად იყო ერთ-ერთი სირთულე უცხო ენის შესწავლა. რაც თავიდან გამიჭირდა, მაგრამ ну, გარკვეული დახმარების შედეგად ну, თვლი რომ ინდონეზე კი ვიცი, რომ შეძლო გარკვეული ეტაპზე. გიორგი ბალქვაძის შემთხვევაში პროფესიული საქმიანობა ერთი მხრივ საკუთარ ინტერესებს, ხოლო მეორე მხრივ დასაქმების ბაზარზე მის დეფიციტურობას დაუკავშირდა. საერთოდ არ ყავდა რეგიონში აგრონომები, მიუხედავად ის რომ ასეთ კარგი გამწვანება და ბუნებას ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, უცხოეთთან ჩამოყავდათ რაღაც მიმართულებით სპეციალისტები. შობელს არ მოусმინო, მეზობელს არ მოусმინო, მეგობარს არ მოусმინო, ეს არასწორია. ყოველთვის მოусმინოთ, მაგრამ გადაწყვეტება უნდა მივიღოთ ჩვენ. ჩვენს არჩევანზე გავლენას დასაქმების ბაზრის გარდა სხვა კომპონენტებიც ახდენს, რაც ხშირად საქართველოში ოჯახურ საქმიანობას ეხება. რა მაგალითები სანამ ქონია ხოლმე ჩვენ მოსწავლებში იყო რომ ოდესაც აი ოჯახში ექიმები არიან ხოლმე ანუ აი ტრადიციულ მეთოდს მიმართავენ და ანუ აგრძელებთ ანუ ოჯახის ასე ვქო ტრადიციას. ასევე ჩვენს ქვეყანაში რაც ხდება არის ის რომ ყოფთ პროფესიებს პოპულარულ და არაპოპულარულ პროფესიებად ხო? ან მარტივად ღირებულ და არაღირებულ პროფესიად კიდევ. ეს უკვე ხელს უწყობს იმაში რომ ადამიანმა ავტომატურად მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც თავისი არ არის.
საინტერესოა როგორი იყო მშობლების როლი ჩვენი რესპონდენტების პროფესიული და კარიერული პროცესების დაგეგმვის ეტაპზე. მშობლებმა მირჩიეს, რომ ამერჩია იურიდიული და მათ გამო დავფიქრდი იურიდიულზე და ჯერ კიდევ ფიქრობ. ჩემი ოჯახი მიენდო ჩემარჩევას და ჩემ ოჯახში არანაირი პრობლემები არ შემქმნია ამ თემასთან დაკავშირებით. ჩემი პროფესიის არჩევაზე ყველანაირად ჩემ მიწყობენ ხელს ჩემი მშობლები, რადგან მათ სურთ პირიქით უხარია ჩემი გადაწყვეტილება, რახან ეს პროფესია ავირჩიე და ყველანაირად ეცდებიან და ცდილობენ, რომ ამ პროფესიით წარმატებული ვიყო. Ну, мама ჩემი თვითონ მეზღვაური იყო და როდესაც გავაცანი ჩემი გადაწყვეტილება, ну, დამეთანხმნენ და გვერდით მიდგანან დღემდე. ჩემი ოჯახი უფრო მხარს მიჭერს, იმიტომ რომ ჩემი არჩევანია და ანუ უფრო კარგად იქნებიან თუ სხვის აზრს არ გავითვალისწინებ და ჩემს აზრს მივაღწევ ბოლომდე. მიუხედავად მრავალი კომპონენტისა, პროფესიის არჩევის დროს აუცილებელია ყურადღება მივაქციოთ მთავარს. პირველ რიგში უნდა განუსაზღვროთ თუ რა არის ჩვენი ინტერესი. მარტივად, ანუ სურვილი, мотиваცია, მოთხოვნილება თუ რა საქმე გვინდა რომ აკეთოთ მთელი ჩვენი ცხოვრება. მეორე, ღირებულებები, ხო? ყველა ადამიანი ინდივიდია და ყველა თავისი თქო მსოფლმხედველობა აქვს იმისათვის, რომ აიქოთ რა ტიპის საქმიანობაში რა ღირებულებები წინ გაუძღვება კონკრეტული საქმიანობის შესრულებაში, ხო? იდენტიფიცირება მოახდინონ მე კონცეფციის ფაქტობრივად თუ ვინ ვარ, მე და რისი კეთება შემიძლია და რა მოცემულება, ანუ შრომის ბაზრის მოთხოვნების მიხედვით, ანუ რა მოცემ, რა შესაძლებობა გამაჩნდა იმისთვის, რომ კონკრეტული პროფესიას დავეუფლო და პრაქტიკაში სათქმა უნდა განვახორციელო. ჩვენი პროფესიული არჩევანი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი გადასაწყვეტია. მრავალ რჩევასა და ინტერესს შორის საუკეთესოზე შეჯერებაც მხოლოდ ჩვენი კომპეტენციაა. თუ სხვა პროფესიას არჩევ, ამას დამოკიდებულია შენი მომავალი და თვითონ შენ უნდა მიიღო ამ სფეროში და ამ ყველაფერში გადაწყვეტილება. პირადად ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, ვინაიდან ამ პროფესიაზე ჩვენ ვაბარებთ და არა ჩვენი ოჯახი, ანუ ვინმე ჩვენი ოჯახის წევრი. ვურჩევდი იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია შეაგროვონ იმ უნივერსიტეტზე, სადაც მიდიან